შემოგალავებოთ ეს მასკოტი არის მაგარია. ესა? May the force be with you. და 4 მაისს აღვნიშნოთ ეს როგორც არის ყველგან მიღებული. ესე იგი, ჩვენ ახლა ვიმყოფებით გამოყენებითი რადიაციული კვლევების ლაბორატორიაში. ეს ლაბორატორია შეიქმნა ჩვენ ცენტრში მე დღეს გესაუბრეთ უკვე იმის შესახებ, რომ დიდ ყურადღებას ვაქცევთ გამოყენებით მეცნიერებას და ახლა მინდა ერთ-ერთი მაგალითი წარმოგიდგინოთ რეალურად გამოყენებითი მეცნიერების იმ კვლევების, რომელთა პირდაპირ იმპლემენტაცია შეიძლება საქმიანობაში, გამოყენებით პროცესში, მეტიც ზოგიერთ მარეგულირებელ უწყებებთან ურთიერთობაში და ეროვნულ მარეგულირებელ აქტებთანაც კი ურთიერთობა გარკვეული სამეცნიერო მხარდაჭერით. შესაძლებლობები არის საკმაოდ მაღალი. გაგვაჩნია ძალიან კარგი მოწყობილობები, რომელიც გვაძლევს საშუალებას საქართველოში პირველად მეცნიერული კუთხით დავხედოთ იმას, თუ რა დოზური დატვირთვა გააჩნია ჩვენ მოსახლეობას, ჩვენ პაციენტებს, რომლებიც მოდიან კლინიკებში და სხვადასხვა გამოკვლევებს იტარებენ მაიონებელი რადიაციის ბაზაზე შექმნილი სხვადასხვა სადიაგნოსტიკო მოწყობილობებზე. აი, ეს გახლავთ RaySafe-ის კომპანიის ძალიან კარგი თანამედროვე მოწყობილობა, რომელიც საშუალებას გვაძლევს პირდაპირ მივიღოთ აბსოლუტურად ყველა პარამეტრი, რომელიც მაიონებელ გამოსხივების დიაგნოსტიკურ რენტგენოდიაგნოსტიკულ აპარატურას საკმაოდ ფართო სპექტრის დენტალურიდან დაწყებული და სტაციონალური საკმაოდ მძლავრი რენტგენებით დამთავრებული აბსოლუტურად მთელი ინფორმაცია ერთი გამოსხივებით მივიღოთ. არც ღილაკი აქვს, სამწუხაროდ ვერ გიჩვენებთ როგორ მუშაობს, იმიტომ რომ პირდაპირ რენტგენის გამოსხივება როცა შეეხება, მაშინ თვითონ აქტივირდება. სხვანაირ რეჟიმში არ მუშაობს და ჩვენ ცოტა ხნის წინ ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების სააგენტოსთან, რომელსაც მადლობა მინდა მოუხადო მუდმივი მხარდაჭერისთვის, ჩვენ საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაციასთან ერთად ძალიან ბევრ სტომატოლოგიურ კლინიკას ვეწვიეთ და ძალიან კარგი კვლევა გავაკეთეთ, რომელიც ეხებოდა იმას, თუ როგორ ხდება დღეს ეს პროცესი საქართველოში და ძალიან ფასეული სამეცნიერო ინფორმაცია მივიღეთ, რომელიც საერთაშორისო ატომური ენერგიის სააგენტოს ერთ-ერთ კონფერენციაზე წარვარდგინეთ. გარდა ამისა, რუსთაველის ფონდის პროექტის ფარგლებში, რომელიც ეხლა დაიწყო და მიმდინარეობს, ჩვენ შევიძინეთ უნიკალური მოწყობილობა იგივე კომპანიის, რომელიც აი ეხლა მე თქვენ მას წარმოგიდგენთ, რომელიც გვაძლევს საშუალებას კომპიუტერული ტომოგრაფიის და არა მარტო კომპიუტერული ტომოგრაფიის ამ ეტაპზე ეს სეტი, რომელიც არის კომპიუტერული ტომოგრაფიას ეხება, ესე იგი ახლა წარმოგიდგენთ მას მუშაობაში, მივიღოთ სრული ინფორმაცია დოზური მახასიათებლების შესახებ ამა თუ იმ კომპიუტერული ტომოგრაფების. ამჟამად ლაბორატორიაში მიმდინარეობს პროექტი, რომლის მიზანია შევაფასოთ დოზური დატვირთვები კომპიუტერულ ტომოგრაფიაში და ანგიოგრაფიაში. შემდგომ ეს მონაცემები, ტიპიური დოზები შევაფასოთ, შემდგომ ეს მონაცემები მოგცემენ საშუალებას ჩვენ ვიმსჯელოთ რა ტიპიური დოზები გვაქვს და ამას ჩვენ, ანუ არა მარტო სამეცნიერო მნიშვნელობა აქვს, ამ პროექტის შედეგებს ჩვენ მივაწოდებთ საქართველოს ბუნებრივი რესურსებისა და გარემოს დაცვის სამინისტროს SIP ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების სააგენტოს რა მონაცემებზე დაყრდნობითაც მათ შეუძლიათ ეს ხაზგასმით ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო მოთხოვნები დააკმაყოფილონ, მათ შორის საერთაშორისო ატომური ენერგიის სააგენტოს მოთხოვნები დააკმაყოფილონ და პირველად საქართველოს ისტორიაში დიაგნოსტიკურ რეფერენტული დონების გაანგარიშება და დადგენა მოხდეს და ეს აბსოლუტურად პრაქტიკული კვლევაა. ანუ კვლევა, მისი გააზრება, მოწოდება, ესე ვთქვათ, მომხმარებელს და მისი ესე ვთქვათ, ამ კვლევის შედეგების მთლიანად ქვეყნის მოსახლეობაზე იქნება ესე ვთქვათ, ზემოქმედება. ანუ ასეთი დონეების დადგენის შემდეგ მთლიანად ერთ სულ მოსახლეზე ძალიან მნიშვნელოვნად მცირდება დოზური დატვირთვა, რაც ძალიან ფასეულია, რა თქმა უნდა, ყოველი მოქალაქისთვის და მე მინდა ხაზგასმით თქვა, რომ ასეთ კვლევებს განსაკუთრებული ფასი აქვს. ეს არის სენსორი, რომელიც როდესაც მუშაობთ ჩვენ, ის თავსდება
ან სპეციალურ სამაგრზე, რომელზეც ახლა მე თქვენ გიჩვენებთ მას, ან თავსდება სპეციალურ ფანტომში, რომელიც წარმოადგენს თავისი არსით პლექსიგლაზის აი ესეთ მოცულობას, შესაბამისად 16 და 32 სანტიმეტრისა დიამეტრში, რაც გულისხმობს ადამიანის თავს და ადამიანის ტანს ივსება წყლით, მოგეხსენებათ, რომ წყლისგან შევდგებით ძალიან ბევრი პროცენტით 80-მდე. სიმულირებას აკეთებს, როგორც მოდელირება. კი, მოდელირებას ვაკეთებთ, იმიტომ რა თქმა უნდა, ცოცხალ ადამიანზე დოზიმეტრია გამორიცხულია და იგზალება კანონით და შეუძლებელია. მაგალითისთვის მე ახლა წარმოგიდგენთ, როგორ შეიძლება ამ ტიპის სამწუხაროდ ახლა რა თქმა უნდა ჩვენ ვიყოფებით კლევით ცენტრში და კომპიუტერული ტომოგრაფია არ გაგვაჩნია. და მე ახლა წარმოგიდგენთ თქვენ როგორ შეიძლება ჩვენ ამით ვისარგებლოთ. ანუ რეალურად როდესაც ჩვენ გვჭირდება გავიგოთ თუ რაღაცა მოწყობილობის შიგნით რამხელაა რეალური დასხივება და ეს პოტენციურად საფრთხის მომცველი არის თუ არა, ან რამდენი ესეთი დასხივება იქნება პრობლემატური ადამიანისათვის თუ მოუწია რამოდენჯერმე თავშო დასხივების ქვეშ ყოფნა, ჩვენ შეგვიძლია რომ გამოვიყავთ მოწყობილობები, რომელიც დაასიმულირებს ადამიანის ყოფნას შიგნით და მოგვეხმარება, რომ ადამიანის თავის მოცულობაზე, თუ სხეულის რაღაც ნაწილის მოცულობაზე შევისწავლოთ, რამდენი იქნებოდა კონკრეტულ მონაკვეთზე რადიაციული დოზა, რაც გვეხმარება განსაზღვროთ მისი უსაფრთხოების დონე. მე ხა მაგალითისთვის წარმოვადგენ ამას, რა თქმა უნდა ტექნიკურად ეს სხვანაირად კეთდება, მაგრამ ეხლა აქ მე შევეცდები ძალიან მალე აი ესე ახლა მე ამას უბრალოდ გავაკეთებ, რომ ჩვენ ამის დანახვა შევძლოთ. შემდგომ უერთდება აი ამ აპარატს, რომელიც მიუხედავად კომპაქტური ზომებისა, საკმაოდ მაღალფუნქციურია, საკმაოდ ძვირადღირებულიც არის და დიდი მადლობა ჩვენ ფონდს, რომელმაც მოგცა ამის საშუალება. სულ ახალია ჯერ აი კამერაზე ავაცლი ამ დამცავ ფირს. ანდა იყოს ახლა. თუ იღებს იყოს. ამჟამად ხდება შეერთება, სტაბილიზაცია თვლელის და სტაბილიზაციის მერე ჩვენ შეგვიძლია ყველა პარამეტრი, რომელიც ახასიათებს გამოსხივებას კომპიუტერის ტომოგრაფიის შიგნით, მაშინ როდესაც ის ჩართულია და მუშაობს, აბსოლუტურად ყველა პარამეტრი ერთიანად მოხსნათ, ონლაინ მოვათავსოთ კომპიუტერში, მოვახდინოთ მისი მონიტორზე გამოჩენილი და რეალურად გაზომილი დოზების, ანუ ვერიფიკაცია მოვახდინოთ, რომ ჩვენი გაზომები და ჩვენი მონაცემთა ესე ვთქვათ შეგროვება არის რელევანტური და შედეგად დავადგინოთ მაღალდოზური პროცედურებისთვის, ტიპიური პროცედურებისთვის ტიპიური დოზები, რაც შემდგომ ჩვენ მოგცემს საშუალებას გარკვეული ინფორმაცია ისევ ხაზგასმით პირველად საქართველოში მივიღოთ და გარდა ამისა ეს ინფორმაცია მივაწოდოთ ეროვნულ მარეგულირებელს, რომელიც თავის მხრივ შეძლებს ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით დიაგნოსტიკურ რეფერენტული დონეების დადგენას, რაც სრულ მოსახლეობაზე ძალიან დადებით ზეგავლენას იქონებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ეს იშვიათი მომენტია, როდესაც გამოყენებითი მეცნიერება ვრცელდება ძალიან ბევრ ადამიანზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ პრაქტიკულად ყველამ ჩვენ ცხოვრებაში ერთხელ მაინც გავიკეთეთ რენტგენი ან კომპიუტერული ტომოგრაფია და ჯერ რა თქმა უნდა ჩვენ მოვუკიდეთ ხელი მხოლოდ კომპიუტერულ ტომოგრაფიას და ანგიოგრაფიას, რომლებიც არიან ყველაზე მაღალდოზური პროცედურები და შემდგომ ჩვენ ვგეგმავთ ასევე სხვა ტიპის მავნებელი გამოსხების ბაზაზე ბუნებრივია სხვა ტიპის დიაგნოსტიკური პროცედურების შესწავლას. ანუ უშუალოდ ამისი ერთი ყველაზე დიდი ბენეფიტი ისაა, რომ ჩვენს სააგენტოებს, რომელიც საზრუებენ ლიმიტებს და რომელიც იკვლევენ, ასე ვთქვათ, რამდენი არის ადამიანზე დასხივება, მოეხმარება უკეთესი გაგება ქონდეს ხო ზუსტი მონაცემი. ამ პროექტში ჩვენ ერთად ვართ ჩართული. ჩვენი ცენტრი და SIP ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების სააგენტო. როგორც გითხარით, გამოყენებით კვლევაზე ვართ ფოკუსირებული და ამ კვლევას უშუალოდ აქვს დიდი შანსი იმისი, რომ ძალიან ბევრ ადამიანზე სასარგებლო ზეგავლენა იქონებს. პირდაპირ გამოყენებითი კვლევა. გარდა ამისა, ჩვენ ლაბორატორიაში ახლო წარსულში მიმდინარეობდა მთელი რიგი სპექტრი სხვა კვლევებისა და გარდა ამისა, მინდა მოგახსენთ, ეხლა ამაზე ვართ ფოკუსირებული და გარდა ამისა, ჩვენ ლაბორატორიის მეშვეობით არის თუ რამე არის ქართულენოვანი დოკუმენტაცია საერთაშორისო ატომური ენერგიის სააგენტოს ვებგვერდზე. ან სადმე კიდე სხვაგან ამას ჩვენ ვაკეთებთ, ეს ჩვენი ადაპტირებული ფაილია. გარდა ამისა,
სხვა ძალიან დიდი რაოდენობით საინფორმაციო თუ სხვა მასალის ქართულ ენაზე ადაპტირებას ვცდილობთ გარკვეული ასე ვთქვათ სასწავლო კომპონენტიც ვიქონიოთ და ჩვენი ლაბორატორიის თანამშრომლები არიან ჩართული ბირთვულ და რადიაციულ უსაფრთხოებაში პროფესიონალების გადამზადებაში. მათ შორის ეს არის მედდები, რადიოგრაფერები, ექიმები, რენტგენოლოგები, ბირთვულ და რადიაციულ უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი პირები, სამედიცინო ფიზიკოსები და ამიტომ აი ჩვენ ინსტიტუტში ეს ჩვენ ცენტრში უკაცრავად ეს ჩვენი ლაბორატორია ფოკუსირებულია ზუსტად აი ამ გამოყენებით ასპექტებზე და აი ეს ახალი წამოწყებული ამბავია, მაგრამ მაინც ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ აი ეს ნაწილი გამოყენებითი საკმაოდ რელევანტურია და ჩვენ უკვე პრაქტიკულად შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ გძნობთ, რომ შევძელით უკვე ძალიან ბევრი რამე და კიდე ბევრი რამე არის, რასაც შევძლებთ. ბუნებრივია, რომ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ ზოგადად ადამიანების ცნობიერების ამაღლებას და ამისთვის სოციალურ ქსელებში, ინტერნეტის სხვა საშუალებების მეშვეობით ქსელის ბევრი საშუალებას ვიყენებ იმისთვის, რომ ნამდვილი ცოდნა რადიოფობია საქართველოში არ იყოს, დანამდვილებით ვიცოდეთ რა, როგორ, რატომ და ამ ინფორმაციის გავრცელებაზეც ვართ ჩართული, ასევე როგორც პროფესიონალების განათლებაში. ეს მოკლედ 2 სიტყვით ჩვენ ლაბორატორიას. აი, რაც არის მნიშვნელოვანი, ძალიან კარგი სიტყვა ახსენეთ, რადიოფობია, ისო თუ ჩვენ უბრალოდ უყურებთ რადიაციას როგორც რაღაც ძალიან საშიშ მოვლენას, რომელიც არ გვესმის, ჩვენ უნდა გავიგოთ ერთი რაღაცა, რომ რადიაცია როგორც ასე ვთქვათ მოვლენა, ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ დადებითი მიზნებისათვის, როგორც ხდება გადაღებების დროს, იმიჯინგის დროს, იგივე გამოიყენება ასევე წყლის ფილტრაციის დროსაც და სამედიცინო ხელსაწყოების სტერილიზაციისათვის ერთ-ერთი გამოყენება არის, მაგრამ მასაა მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ მუშაობთ მართლაც გააჩნია რადიაციის გარკვეული საფრთხე, მაიონიზებელ რადიაციას, ჩვენ უნდა გვესმოდეს კარგად თუ როგორ მუშაობს ის, რა საფრთხეები გააჩნია და ჩვენ უნდა გვესმოდეს რამდენი რადიაციის ზეგავლენის ქვეშ ვართ ჩვენ თვითონ, რომ შევინარჩუნოთ უსაფრთხოება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის და ამის შესწავლა ხდება ზუსტად აქა. კი, ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. ოკეი, მადლობა. მოგესალმებით, მე ვარ მაკამანსკავა, ივანე ვერტაშვილის ექსპერიმენტული ბიომედიცინის ცენტრის რეოლოგიის და დიაგნოსტიკურ-ანალიტიკური სერვისების განყოფილების გამგე. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ვხელმძღვანელობ ამ მიმართულებას ასეთ გლობალურ და მასშტაბურ ორგანიზაციაში, როგორც არის ვერტაშვილის ცენტრი. მართლაც ამაყივარ, ვინაიდან არც ერთ ეტაპზე ჩემი ცხოვრების და არც ერთ სივრცეში არ ყოფილა შემთხვევა, ეს იქნებოდა კონფერენცია თუ ვორქშოპი თუ პერსონალური B2B ფორმატის შეხვედრები, სადაც იქნებოდა ეს ამერიკა თუ ევროპის თუ აზიის ქვეყანა, სადაც არ იცნობენ ივანე ბერიტაშვილს და რა თქმა უნდა ამაყივა, რომ მოხდა ისე, რომ ამ მიმართულებას ვხელმძღვანელობ მე დღეს, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება, როგორც ფუნდამენტური ბიომედიცინის თვალსაზრისით, ასევე ინდუსტრიალური არხი გახლავთ, საერთოდ რა არის სიტყვა რეოლოგია. სამეცნიერო ჟარგონი რომ მოვიხმაროთ, ეს არის მყარ სხეულებში თხევადი თვისებების შესწავლა და პირიქით სითხეებში მყარი სხეულის თვისებების აღმოჩენის მეცნიერება. თუმცა თავდაპირველად ანალიტიკური ქიმიის, ფიზიკის გასაყარზე წარმოიქმნა მეცნიერება და არც თუ ისე დიდი ხანია, სულ 100 წელია რეოლოგია ამ სახით არსებობს როგორც დღეს და მეცაც გეტყვით, რომ ამ კედლებში, ამ ცენტრის ფარგლებში ჩემი წინამორბედი ძალიან დაფასებული პროფესორი გიორგი მჭედლიშვილის იდეას და ხელთ მიეკუთვნება ის, რომ დარგის განვითარება დავიწყეთ ჩვენ. თუმცა თუ რამოდენიმე წლის წინ, 30-40 წლის წინ რეოლოგია ბიოსამედიცინო თვალთა ხედვით იყო მიკროცირკულაციის თანხლები მიმართულება, დღესდღეობით ეს არის დამოუკიდებელი მიმართულება, კლინიკური მიმართულება,
რომელიც სწავლობს დენადობას და არადინებას, ყველა ბიოლოგიურად აქტიურ ნივთიერებებში. დენადობა რო აღგოსათ რა იგულისხმება დენადობაში? დენადობა კრეფსიტი მნიშვნელობა არის ფიზიკური ფაქტორია, რომელიც შედგება ერთი მხრივ კოაგულაცია ანტიკოაგულაციური ბალანსიდან და ჩვენთვის კარგად არის ნაცნობი, რომ ნებისმიერი პათოლოგიური პროცესი გამოფიტვას იწვევს და ვექტორი ამ ბალანსისა ირღვევა. მეორე მომენტი არის ეს სიზარღვოვანი ფაქტორი და უამრავი პრობლემა ამის ირგვლივ და გადაწყვეტილებებიც ძალიან მყისია თანამედროვე ბიომედიცინაში და ზუსტად ამის პასუხია ის, რომ დღესდღეობით ინფარქტული მდგომარეობა იქნება თუ ანგიოლოგიური პრობლემები ოდნავ, მაგრამ შემცირდა საერთო პოპულაციაში და მათ შორის საქართველოს კოჰორტაშიც. და რა თქმა უნდა სიზარღვოვან ფაქტორებს ძალიან ბევრი ნაშრომი ეძღვნება, ასევე როგორც კოაგულაცია, ანტიკოაგულაციას და რაც შეეხება რეოლოგიურ მახასიათებელს, რეოლოგიურ მდგენელს, ის რა თქმა უნდა პაციენტის ყურისათვის უფრო ნაკლებად ცნობილია და უფრო ჩვენ მეცნიერებს, კვლევარებს მოგვენდო ეს საქმე. თუმცა, სადაც ჩვენ ვიმყოფებით ეს ეგრეთ წოდებული პაციენტის ოთახია, რა თქმა უნდა, სამეცნიერო კვლევები ხორციელდება, თუმცა პაციენტის სისხლით. რას ნიშნავს პაციენტის სისხლი? ანუ მასალათა ნიმუში ეს ერთადერთი დაწესებულება, უწყებათა შორისო დაწესებულება, ჩვენი ლაბორატორია მიეკუთვნება მას, სადაც რეგულაციები, როგორც რამათი იკეთება, ასევე განათლების სამინისტროთი და სისტემით. ჩვენი მარეგულირებული, რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის განათლების სისტემა, მაგრამ ჩვენ ყველა აქ თქვენ ხელთ არსებული აპარატური და ორიგინალური მეთოდოლოგიით ჩვენ ამაზე ნებართვა გვაქვს მიღებული ჯანდაცვის სექტორიდან. რაც შეეხება დენადობას, აღმოჩნდა და უბრუნდეთ კვლავ თქვენ შეკითხვას, რომ თუ არა ეს სამი ფაქტორის ერთობლიობა და მათი გააზრება თუ რომელი წილობრივად რა როლს თამაშობს ამა თუ იმ დაავადებებში ძალიან ხშირ შემთხვევაში არის არა მხოლოდ პროგნოსტული ფაქტორი, არამედ მექანიზმების ახალი რგოლების აღმოსაჩენად ჩვენ ამას ვიყენებთ და კიდევ ერთხელ არ შემიძლია არ ვთქვა, რომ ძალიან ამაყი ვარ, რომ ამ საქმეს ვეწევით აქ ჩვენ, რა თქმა უნდა, არაჩვეულებრივი სტაფი გვყავს, გარდა იმისა, რომ გვყავს საშტატო ერთეულები, ჩვენ ბაზაზე ამჟამად არის ღია 7 სადოქტორო პროგრამა, 2 სამაგისტრო პროგრამა და რა თქმა უნდა, ამას მოყვება უამრავი ინდიკატორი, რომლითაც ფასდებით ჩვენ კვლევარები, ეს იქნება H ინდექსი თუ ციტირების ინდექსი, თუ ჩვენთან ახმული სამეცნიერო პოპულარიზაცია. ასევე არ შემეძლია რომ არ აღნიშნო ჩემი მიდგომა იმის მიმართ, რომ ეს არაფერი არ იქნებოდა თუ ერთის მხრივ არასაბიუჯეტო დაფინანსება, იმიტომ ეს ძალიან კვლევარისთვის ეს ძალიან დიდი ფუფუნებაა. კვლევარი მდგრადი პროცესი 24 საათი მიმდინარეობს. მაგალითად, იგივე ერითროციტების დენადობაში მათი როლი დღის და ღამის საათებში სხვადასხვანაირია, სხვადასხვა ასაკობრივ ფაქტორზეა დამოკიდებული. არა მხოლოდ ადამიანის, არამედ თვითონ მისი სიბერის, ერითროციტის სიბერის და დაძველების ფაქტორზე, მდგრადობა, დეფორმადობა, იუნგის მოდული, უამრავი ფიზიკური ერთეული შემიძლია ჩამოგითვალოთ, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის შესწავლა ცოცხალ გარემოში და რა თქმა უნდა, თუ არა ამ ცენტრის მუშაობა და ბიუჯეტური დაფინანსება, ეს იქნებოდა შეუძლებელი. თუ სწორად მიგიხდით, თქვენი ლაბორატორიის სპეციალობა არის იმ ბიოლოგიური ნივთიერებებში, რომელიც არის ადამიანის ორგანიზმში, უშუალოდ რაც არის მყარი მასალები, როგორც იქნება უჯრედები, ანახევად არათუ ჩავთვლით მათ
ან დაუშვათ ცოცავი მასალა, ხო? ცოცავი მასალა, ან დაუშვათ იგივე ფიბრინი, ესეთი ცილა? პოლიმერები, რომლებიც წარმოიქმნება კოაგულაციის შედეგად, მათი ფორმის ურთიერთქმედების გარემოსთან დახასიათება, შესწავლა და უშუალოდ კლინიკური და ინდუსტრიული მიმართულებებით, ასე ვთქვათ, დახასიათება და გამოყენება. აბსოლუტურად სწორად ბრძანეთ. პირველი მიმართულება ყველაზე გენერალიზირებული ნამდვილად ეს არის. თუმცა მეორე მომენტი, რომელსაც ჩვენ მივყვებით, რაც თქვენ ბრძანეთ, თქვენი თვალთახედვა იყო ძირითადად ერიტროციტზე და ანუ სიზღლზე და პლაზმაზე. ეს ნამდვილად ესეა, თუმცა რეოლოგია ძალიან მნიშვნელოვანია ნერწვის, წრემლის, ლიკვორის შემთხვევაში და ამ ყველა მიმართულებებს ჩვენ დღესდღეობით აქტიური კვლევებით ვფარავთ. ანუ ეს მოიცავს სერებროსპინალურ აბსოლუტურად ყველა სითხეს. ლიმფა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მაგალითად, ახლა აბსოლუტურად სულ ახალი ინფორმაცია სექტემბერში ჩვენ გამოვაქვეყნებთ, ანუ უკვე მიღებულია, როცა ჩვენ ვსაუბრობთ სპერმატოზოიდების რეოლოგიაზე, თუ რა კავშირშია იგი უშვილობასთან და ეს ნამდვილად ერთ-ერთი ნოუ-ჰაუ ამ მიმართულებით და საქართველოს მეანებიც კი და რეპროდუქტოლოგები ძალიან პატივისცემით ეპყრობიან ამ ჩვენ სულ ახალ აღმოჩენას ვერ ვიტყვი, მაგრამ კვლევას. გარდა ამისა, მინდა დავამატო ორი სიტყვით, რომ რეოლოგიის მნიშვნელობა ასევე მნიშვნელოვანია, საინტერესოა ძალიან წამლების რბილი ფორმის კინეტიკის შესასწავლად. იქნება ეს მალამოები თუ ჰელები თუ ფარმაკოკინეტიკა და ფარმაკოდინამიკა. ამ მიმართულებით. გარდა ამისა, ძალიან პატარა მაგრამ კვლევები გვაქვს შოკოლადის რეოლოგიის მიმართულებით. ერთ-ერთი კერძო ინდუსტრიალური გრანტი გქონდა ჩვენ, სადაც ჩვენ ვსწავლობდით, არ დავასახელებ რამოდენიმე სასოსისე ფარშის რეოლოგიას, ბრმა ორმაგი დახურული კვლევა იყო და ვაფასებდით ერთმანეთს. და მე რჩმად გეტყვით, რომელმა გაიმარჯვა. მე არ ვარ მომხმარებელი ამ პროდუქციის, მაგრამ ასეთი გამოწვევა გვაქვს და მე თვითონ და ერთი ჩემი თანამშრომელი ანტონ პარის სასწავლო კურსს დავეუფლეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში. მინდა გითხრათ, რომ ესეც საგრანტო პროგრამა იყო და ანუ ინსტიტუციური გრანტი იყო და ძალიან ამაყივა რომ შევძელით ეს, სადაც ვსწავლობდით კეჩუპის რეოლოგიას. სულ მე მგონი ეს იყო რისი თქმაც მინდოდა და არ შეიძლება რომ ეს ყველაფერი არ მომხდარიყო იმის გარეშე, თუ ერთის მხრივ ბიუჯეტური დაფინანსება არ იქნებოდა და ძალიან კომფორტულია კვლევარის კომფორტში ყოფნა, ანუ მასლოუს პირამიდით არა პირველ მხოლოდ საფეხურზე, არამედ ზედა შრეებში და ეს რა თქმა უნდა არ არის ჩვენთვის ხელფასი მოტივაცია, მაგრამ ამის გარეშე, რეაქტივის გარეშე და ახალი თუნდაც IT ტექნოლოგიური პროგრამის შესყიდვის გარეშე ეს არაფერი არ გამოგვივიდოდა. და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ძალიან პრესტიჟულია ყველა მეცნიერისთვის, ყველა განვითარებულ, ნაკლებად განვითარებად ქვეყანაში საგრანტო პროექტების არსებობა და მე კიდევ ერთხელ არ შემიძლია არ აღნიშნო, ამაყივარ ჩემი თანამშრომლებით, იმიტომ რომ დღესდღეობით ჩვენ ჰემორაგიულ შოკზე გრანტის ფარგლებში რუსთაველის შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის გრანტორები ვართ. და პლუს ამას სარეანიმაციო სისხლზეც წვდომა გვაქვს. არ შემიძლია არ ვთქვა, რომ აქ არის სამართლებრივი პრობლემები და აქ არის კრეფსიტი არის ეს ჩვენი პროფესია, ვინაიდან არ შეიძლება მარტო იცოდე ფიზიკა, ბიოლოგია, მედიცინა და ამითი დადო ისეთი შედეგი, რომელიც აღიარებული იქნება კარგი ჟურნალის მიერ. აუცილებლად უნდა იცოდე კვლევის მენეჯმენტი, უნდა იცოდე სტრატეგია კვლევითი, სულ მცირე იურისპრუდენცია უნდა იცოდე. ჩვენ არ გვაქვს უფლება პაციენტის დაპატიჟების აქ, ჩვენ არ გვაქვს უფლება გავცეთ რეკომენდაცია, მაგრამ ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ კარგად ავწეროთ ეს პროცესი ექიმისთვის გასაგებ ენაზე და მან მისცეს უკვე მსვლელობა კლინიკურ მედიცინაში. ეს იქნება პერსონიფიცირებული თერაპიის
ნიშნულობით თუ ახალი ფარმაკოპრეპარატების ბზეწვდომით თუ კლინიკური კვლევების, არა მხოლოდ პრეკლინიკურ ფაზაში, რომელშიც თითქმის ყველა ლაბორატორია ასე თუ ისე თავის სპეციფიკიდან, კონტენტიდან გამომდინარე ჩართულები ვართ, არამედ უფრო გვიან სამომავლო შედეგებზე და ეფექტებზე მსჯელობისას. ეს მინდოდა მეთქვა და ძალიან დიდი მადლობა ამ სივრცეში ცნობილი ვარ ახალგაზრდების ხარდაჭერით და რა თქმა უნდა უფრო მეტი ვისაუბრე და უფრო დიდი ენთუზიაზმით, რადგან თქვენ მყავდით მსმენელი და არა ჩემი ტოლა ადამიანი. ძალიან დიდი მადლობა. მოდით ჩვენ ასევე გვინდა გავაკეთოთ პატარა ტური თუ რა ხელსაწყოები გაქვთ აქ, რაში გამოიყენებთ მათ თითოეულს, უშუალოდ მეთოდოლოგიიდან გამომდინარე. ასევე თქვენ ახსენეთ ერთი საინტერესო რაღაცა, თქვენ ამბობთ ზუსტად ფარმაკოდინამიკურ შესწავლას, იმაზე თუ აი დაუშვათ მალამო რომელიც შეიცავს რაღაცა ბიოაქტიურ ნივთიერებას, როგორ ხდება მისი შეწოვა ჩვენს კანში, ხო? ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სფერო, რომელიც დღევანდელ ფარმაკოლოგიაში არის, ეს არის ტრანსდერმალური ადმინისტრირება, ხო? ზოგადად რომ გვესმოდეს, ოდესაც ხდება ფარმაცევტული ნივთიერების ადმინისტრირება, არსებობს რამოდენიმე გზა, ორალური, რომელსაც გააჩნია პირველადი მეტაბოლიზმი ღვიძლის მეშვეობით, გააჩნია ინტრაკუნთოვანი, ინjekცია კუნთში, ინტრავენული, სისხლში პირდაპირ, მაგრამ ერთ-ერთი ალბათ ყველანაირად ინვაზიური მეთოდი, რომელიც ზუსტად ეხლა უფრო და უფრო პოპულარული ხდება, განსაკუთრებით ეს იქნება ჰორმონების თუ ესეთი ნივთიერებების სფეროში, დეპოების იმაში, არის ზუსტად ტრანსდერმალური ადმინისტრირება, ოდესაც ხდება კანზე მოთავსება რაღაც ნივთიერების, რომელიც დროთა განმავლობაში გამოყოფს აქტიურ ნივთიერებას მატრიციდან და ხდება მისი ათვისება. ძალიან მნიშვნელოვანია მისი შესწავლა თუ რამდენად სწრაფად, რამდენად ეფექტურად ხდება ეს სხვადასხვა კანზე, კანის მონაკვეთებზე, იმიტომ სადაც ჩვენ უფრო სქელი კანი გვაქვს, ალბათ იქ უფრო ნელა ხდება ეს პროცესი, სადაც უფრო თხელია და უფრო ახლოს არის სილზაღვები, უფრო მარტივად ხდება ეპიდერმის სისქიდანაც გამომდინარე. და ის ზუსტად ამ ყველაფერზე მუშაობს თქვენი ლაბორატორია შესწავლაზე იმისა თუ როგორ ხდება ამის ათვისება და ფარმაცევტული კომპანიებისათვის, რომელიც დაინტერესებულები არიან იმისთვის, რომ მოახდინონ შესწავლა ან შემუშავება ახალი ტიპის ნივთიერების, რომელიც მოხდება ადმინისტრირება კანიდან, ზუსტად თქვენი სპეციფიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ფაქტი საქართველოში მიდის ამაზე მუშაობა ამ სფეროში, ძალიან მაგარი არის და თუ ეს სფერო განვითარდა, ეს ზუსტად არის ის ინტერფეისი, ასე ვთქვათ, კლინიკურ მედიცინასა და ფუნდამენტურ შორის, რომელიც არის, ასე ვთქვათ, ადმინისტრირება, სითხეების და ნივთიერებების ათვისება, ეს ნაწილი არის ძალიან კრიტიკული უშუალოდ ეფექტურობისათვის ფარმაცევტული ნივთიერების მიღებისა და ათვისებისა და ძალიან საინტერესოა და კარგია ამაზე მიდის მუშაობა აქ. რომ გაგვიგებთ პატარა ტური ხელსაწყოებისა. დიდი მადლობა. თქვენი პოსტულატი იყო აბსოლუტურად ამომწურავი, მაგრამ სპეციფიურ ცოდნას, გამოცდილებას დავამატებ. აქ არის საუბარი არა მხოლოდ იმაზე თუ კანი, არამედ თვითონ ფუნქციაზე. თუ ჩვენ ვსაუბრობთ პლასტირზე, რომელმაც უნდა იმუშაოს 5 წლის განმავლობაში, მაგალითად, ჩასახვის საწინააღმდეგო. ტკივილის აღმოფხვრელი არ შეიძლება მუშაობდეს დიდი ხანი და ამიტომ იქ არის თვითონ არა მხოლოდ კონცენტრაცია უნდა იყოს დაბალი, არამედ თვითონ შეწოვადობა უნდა იყოს უფრო ნელი. ყველაფერს ამას ფიზიოლოგიურად აყალიბებს, ამის პასუხი აქვს ამაზე მიკროცირკულაციას, მიკროცირკულაციის ინტენსივობას. და ზუსტად მიკროცირკულაციის ინტენსივობის გამოთვლა არის ერთ-ერთი ყველაზე რთული რადიოლოგიური გამოწვევა და პრობლემა. იმიტომ რომ მხოლოდ ნეკათითის ლონში არის კარგი მიკროცირკულაცია, არადაზიანებული, საერთოდ მიკროცირკულაციური ის სიფტყეები, რომლებიც ძალიან განვითარებულია, ან ღრმად არის ქერქში, ან არის დაზიანებული, იმიტომ რომ პრინციპში ამისთვის შექმნა ღმერთმა და განგებამ საერთოდ მიკროცირკულაცია. აპარატით, რომელიც განსაზღვრავს თუ რა ფუნქციური მდგომარეობა აკისრია, ეს სამი აპარატია, ამაზე პასუხისმგებელი, აკისრია რეზისტიულ არტერიებს, რომლებიც ანატომიურად მაკრო და მიკროცირკულაციის საზღვარზე არიან და თუ რა რეაქცია აქვთ მათ, ჩვენ შეგვიძლია არა ირიბად, არამედ პირდაპირ ვიმსჯელოთ
იმ ორგანოში თუ როგორი მიკროცირკულაცია. ამიტომ კი სტუდენტური კვლევა იყო ერთი თვის წინ, მაგრამ ძალიან საინტერესო შედეგები მივიღეთ. აღმოჩნდა, რომ რაც უფრო კარგი დატრენირებული ჯანსაღი მამაკაცი ახალგაზრდა იყო ჩვენი პრობანდი, ჩვენი ცდის პირი, მით უფრო კარგი რეაქცია ჰქონდა მის რეზისტიულ არტერიებს და მერე სისხლის ანალიზის ინსილიკო მეთოდით, რომელიც ეყრდნობა სისხლის ფორმულის გამომთვლელს, აი თქვენ როგორც ბრძანეთ, აღმოჩნდა, რომ აბსოლუტურად კორელაციაშია ფუნქციური მდგომარეობა რეზისტიული არტერიების და მიკროცირკულაციის ინტენსივობა. აქედან გამომდინარე, რაც თქვენ ბრძანეთ, მე რომ ვიყო ფარმაცევტული ფირმის წარმომადგენელი სამეცნიერო დარგში, მე მოვისურვებდი ახალი პრეპარატის წინაპირობად გამოვიკვლიო მცირე პოპულაცია რაიმე კოჰორტა და გავსაზღვრო წინასწარ თუ რა ელემენტარულ ფიზიკალურ პარამეტრებზე არის დამოკიდებული ამ თუ იმ კოჰორტის მიკროცირკულაციის ინტენსივობა ნორმაში, კონტროლში, თუ სამიზნე ჯგუფში როგორ ეცვლება და ტევონზე დავაკრა, თუ ხარზე დავაკრა. თუ ეს განსხვავებულ შედეგებს მოგცემს? დიახ. სისხლი შეიძლება ერგონომიული იყოს იმ კორპორაციისთვის, ანუ ცოტა ნაკლები კონცენტრაციის იყოს, რადგან ნელა შედის. და ჯამური ერთეული იყოს და იგივე. ტრენინგ კურსი შევქმნით, აი წელს ახლა 31-ში გვეწყება მე-14. იმისათვის, რომ ექიმის ცნობიერება იყოს ამაღლებული, ვინაიდან ანტიკოაგულანტის დანიშვნა ტელევიზორით არ ხდებოდეს. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, ჩვენ ვიცით ფიზიოლოგიური პროცესების დროსაც კი ეს არის ორსულობა, ეს არის გეონტოლოგიური პრობლემები, ეს არის ზრდის შეფერხება დაუშვათ, რომელიც არ არის ჯერ პათოლოგია, ანუ არ არის გენურ დონეზე, ხო? მაგრამ ანტიკოაგულანტი სულ ინიშნება. შეიძლება პაციენტმა თვითონ მიიღოს, შეუსივდეს ხელი და ხელათვე დალიოს ანტიკოაგულანტი. ან და ასპირინის სვას უამრავი რაოდენობით. ესე არ არის. ანუ ანტიკოაგულაციას აქვს მნიშვნელობა მხოლოდ მაშინ, როცა რეოლოგია არ არის ჯერ გაფუჭებული, ანუ შენარჩუნებულია რეოლოგიური სტატუსი და თვითონ რეოლოგიას თქვენ როგორც ბრძანეთ, რა თქმა უნდა, ძირითადად ერიტროციტი განსაზღვრავს, სისხლზე არის საუბარი ახლა ამ წუთას, მაგრამ არა მხოლოდ ტრომბოციტი, ლეიკოციტიც აგრეგირდება და თვითონ ერიტროციტსაც გარდა ფიზიკური ქცევითი მანერულობისა კიდე გააჩნია თავსებადობა, ანუ შეწეპების უნარი ერთია და აგრეგაცია აბსოლუტურად სხვა არის. შეჭმუხმნა ერთია და დეფორმირებულობა აბსოლუტურად სხვა არის. რა თქმა უნდა, ამას უნდა მაღალი დონის მიკროსკოპია იმისათვის, რომ ეს შემუშავებული იყოს კვლევარით. ერთადერთი პრობლემა, რომელსაც ჩვენ ჯერ ვერ დავაღწიეთ და უკვე მეორე წელია ვეპოტინებით, ესე რომ ვთქვათ, ეს არის AI-ის შემოტანა ჩვენ სფეროში. ჩვენ არ გვაქვს იმხელა ბაზა, ვინაიდან ერთადერთი ლიცენზირებული ლაბორატორია ვართ რეოლოგიის მიმართულებით, რომ კონდეს უამრავი შემთხვევა, სადაც მე ჩახედვის გარეშე ვიტყვი, რომ ამ დონის აგრეგაცია აუცილებლად ჰიპერტენზიაა და ასეთი აგრეგაცია აუცილებლად არის დაუშვათ დიაბეტი. და თუ აქ არ არის საუბარი მატებაზე, ან კლებაზე, აქ არის თვითონ ტიპირებაზე, იმიტომ რომ აგრეგაციასაც აქვს სხვადასხვანაირი აგრეგატები. შეიძლება იყოს შერეული. ეს იქნება სფერული, ეს იქნება ხაზოვანი, ეს იქნება სივცითი, ანუ სფერული და სივცითიც კი სხვადასხვა არის რეოლოგიაში. მე მინდა ერთი რაღაც დავამატო იმათთვის, ვინც ისმენს, ვინც არის სპეციალისტი ხელოვნურ ინტელექტში, ან მუშაობს ამ სფეროში, ეს არის მე მგონი ერთ-ერთი ძალიან კარგი მაგალითი სფეროსა, რომელშიც შესაძლებელი არის განვითარება უშუალოდ ხელოვნური ინტელექტის მოდელებისა, ან ხელოვნური ინტელექტის დანერგვა იმისათვის, რომ მოხდეს კონკრეტული ნიშური სფეროს, რომელსაც გამოყენება ფარმაცევტიკაში, ამ ცოდნის
გარდაქმნა პროდუქტში, რომელიც მოგვეხმარება იმაში, რომ ჩვენ გავაკეთოთ დიაგნოსტირება უკეთესად, უბრალოდ გამოყენებით ხელოვნური ინტელექტის მოდელებისა. ერთ-ერთი სფერო, რომელიც ვითარდება ძალიან აქტიურად დასავლეთში, არის ზუსტად ის, რომ ხდება შემუშავება მოდებისა ხელოვნური ინტელექტის, რომელიც იყენებს საფუძვლად ინფორმაციას სენსორებიდან იქნება თუ სხლის ანალიზიდან თუ სხვა ესეთი მონაცემებიდან. ბეის. კი, და გარდაქმნის მას პრედიქციებად, გამოსდეთ პრედიქციებად თუ ადამიანს რა სტადიაზე აქვს რაღაცა დაავადება. ან თუნდაც რომელი ონკოლოგიაა. კი, ან რომელი ონკოლოგია არის და ყველა იმ ქართული კომპანიისათვის ან იმ მეცნიერისათვის, რომელიც მუშაობს ხელოვნური ინტელექტის სფეროში, მე მგონი საინტერესო იქნება თქვენთან კოლაბორაცია, იმიტომ რომ აქ არის პოტენციალი შექმნისა ახალი ტიპის პროდუქტებისა, ციფრული პროდუქტებისა თუ კომბინირებული ციფრული და დიაგნოსტიკური ანალიტიკური ხელსაწყოებისა, რომლებიც უშუალოდ განსაზღვრული არის ესეთი ამოცანებისათვის. და ასევე ფარმაცევტული კომპანიებისათვის, რომელიც საქართველოში არიან, ქართული ფარმაცევტული კომპანიები, ან საზღვარგარეთ ფარმაცევტული კომპანიები, რომელიც შეიძლება ამას ისმენდნენ, თქვენ გაგაჩნიათ იმის უნარიანობა, გააკეთოთ შესწავლა უშუალოდ როგორ ხდება ათვისება, შეწოვა ნივთიერებებისა, ფარმაცევტული ნივთიერებებისა და იმისათვის, რომ უკეთესი ფარმაცევტული ნივთიერებების შექმნა მოხდეს, ან მათი უკეთესი უშუალოდ პროდუქტის წარმოება მალამოსახით ან სხვა რაღაცის სახით, იმისათვის, რომ ამის შესწავლა მოხდეს, საჭიროა ზუსტად თქვენი სფერო და შესაბამისად ესეთი კომპანიებისათვის თქვენ უნდა იყოს დიდი დაინტერესების წყარო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მოგესალმებით, მე ვარ თამარ ბიკაშვილი, ნეიროტოქსიკოლოგიის ლაბორატორიის ხელმძღვანელი. ჩვენი ლაბორატორია აი მუშაობს და ძირითადი მიმართულება ეს არის სხვადასხვა მძიმე მეტალების, ასევე ელემენტები, რომელიც არის მცირე რაოდენობით, თუმცა მნიშვნელოვანი ორგანიზმში, მისი გავლენა ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე. ნუ კერძოდ თავის ტვინის ფუნქციონირებაზე, თავის ტვინის სტრუქტურაზე. ნუ კვლევები აქ ტარდება მულტიფუნქციური, ეს ნიშნავს, რომ ქცევითი ტესტების პარალელურად ხდება თავის ტვინის მორფოლოგიის შესწავლა. ეს ხდება როგორც ჩვეულებრივი კლასიკური ჰისტოლოგიური მეთოდებით, ასევე ვსწავლობთ ულტრასტრუქტურას და თქვენ აქ ხედავთ ხელსაწყოებს, რომელიც სწორედ განკუთვნილი არის უჯრედის ნეირონების, კერძოდ ჩვენ შემთხვევაში და გლიური უჯრედების ულტრასტრუქტურის შესასწავლად. ნუ აი რომელ ელემენტებზე გვაქვს აქცენტი? ეს არის ისეთი ელემენტები, რომელიც აქტუალური არის საქართველოსთვისაც. კერძოდ, დიდი ხნის განმავლობაში ჩვენ ვსწავლობდით და ვსწავლობთ მანგანუმს, დარიშხანს და ამჟამად მიმდინარეობს აქტიურად კვლევები ტყვის გავლენაზე, აი თავის ტვინის განვითარება და ფუნქციონირებაზე. რატო ეს ელემენტები? იმიტომ რომ ეს ელემენტები არის ზომაზე ცოტა მეტი რაოდენობით და ზოგიერთი საკმაოდ დიდი რაოდენობითაც საქართველოს გარკვეულ უბნებში, დასავლეთ საქართველოში, აჭარაში და ასე შემდეგ და მოსახლეობა, რომელიც ახლოს არის ამ რეგიონებთან, განიცდის სხვადასხვა ჯანმრთელობის პრობლემებს და მათ შორის ეს არის ნერვულ სისტემაზეც ამ ელემენტების ესეთი ტოქსიური ზემოქმედება. აი ძალიან საინტერესოა მაგალითად მანგანუმი. რამდენადაც მანგანუმი აუცილებელი არის ორგანიზმისთვის, მაგრამ როგორც კი ის აჭარბებს დოზას, არის ტოქსიკური და იწვევს სიმპტომებს, რომელიც მსგავსი არის პარკინსონის დაავადების. ნუ დარიშხანი, ახლა დარიშხანი ტოქსიკური არის და ვიცით, ხოლო რაც შეეხება ტყვიას, ამაზე ქონდა ისეთი გარკვეული რაღაცა ცდები თუ როგორ მოქმედებს, კერძოდ მექანიზმები გვაინტერესებს, ახლა რომ მოქმედებს და არ არის სასარგებლო ეს ყველა მიცის, მაგრამ თუ როგორი არის მისი მექანიზმები, სწორედ აი ეს არის მიზანი ჩვენი. როგორც გითხარით, აქ არის ქცევითი ტესტებიც, ამ გარდა ამისა, ნუ ვსწავლობთ იმუნოჰისტოქიმიურათაც, გვაინტერესებს აგრეთვე თვითონ აი უჯრედის შიგნით, თუ როგორი ცვლილებები ხდება ამ ბირთვის დონეზე, ორგანელების დონეზე და ასე შემდეგ. კიდევ ერთი დიდი მიზანი ჩვენი არის, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა მოვიზიდოთ ამ სფეროში და ჩაერთონ ჩვენ საქმიანობაში და სხვათა შორის არის დაინტერესება, ყავს ხოლმე სტუდენტები, რომლებიც ესეთი მოხალისეების სახით ერთვებიან ხოლმე ჩვენ ცდებში. კითხავთ ეხლა, უშუალოდ მაინტერესებს, ეგ ჩვენ ვახსნეთ მანგანუმი, დარიშხანი და ტყვია. რაზეც ამ წუთში მუშაობ. ტყვია, როგორც ვიცი, საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში გამოიყენებოდა ეხლაც მე მგონი თვითონ საწვავში, იმისათვის, რომ როდესაც კატალიზაციის ფუნქციისათვის, ვინაიდან ეხმარებოდა წვას, წვის პროცესს და შესაძლოა ხდებოდა მისი გაფრქვა ჰაერში და ადამიანებს ჩვენ ამას ვისუნთქავდით.
გარდა ამისა, ძალიან ბევრი, ვთქვათ, მასალა, რომელიც ბავშვების სათამაშოებიც კი ხა ესე ცნობილია, ხო? არის საღებავი, რომელიც შეიცავს ტყვიას. პარფიუმერიაშიც არის ტყვია და რომელიც აი მცირე დოზით არის, მაგრამ ის არის მნიშვნელოვანი, რომ ამ ელემენტებს ახასიათებთ აკუმულაციის უნარი. ანუ მცირე დოზაც კი გროვდება და რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ არის რეალურად ძალიან საშიში და ძალიან ტოქსიური. პრობლემა კიდევ ასევე ისაა, თუ ვასწრები, რომ კიდევ სხვა მძიმე მეტალების შემთხვევაში ხდება ბიოაკუმულაციის პროცესი, სადაც ცხოველები, რომლებიც ჭამენ, ასე ვთქვათ, იმ ცხოველებს, რომელშიც უკვე დაგროვებულია ეს ესა, მაგალითად, ზოგიერთი მტაცებელი თევზი, რომელიც იკვებება სხვა თევზით, აი თინუსი მაგალითად, დაუშვათ ვერცხლისწყლის შემთხვევაში არის ესე თუ ვასწრები, ხდება დაგროვება ორგანიზმში და როდესაც ცხოველი, რომელიც უფრო მაღალ იერარქიაში არის, საკვებ ჯაჭვში ჭამს ამას, ის რაოდენობა რაც იყო, ჯაჭვურად ხდება გადაცემა. და ამიტომაც ხდება ესეთი ბიოაკუმულაციის პროცესი, სადაც თითოეულ, ასე ვთქვათ, ჯაჭვის საფეხურზე, რაც უფრო მაღლა ავდივართ, უფრო მაღალი რაოდენობა კონცენტრაცია ხდება იმ მძიმე მეტალისა. ძალიან საინტერესოები მივიღეთ ჩვენ მაგალითად დარიშხანის შემთხვევაში, რომ როდესაც ვირთაგვებზე ვატარებდით ამ ცდებს, და საკმაოდ დიდი დოზა იყო მიღებული, რაღაც გარკვეული ცვლილებები იყო მათ ქცევაში, მაგრამ როდესაც ვნახეთ შთამომავლობა, რომელსაც უშუალოდ მიღებული არ ქონდათ ეს დარიშხანი, მაგრამ იღებდნენ მათი მშობლები, ისეთი მნიშვნელოვანი დარღვევები იყო ამ შთამომავლობა, თვითონ არ ქონდათ შეხება დარიშხანთან, მაგრამ გადაცემული იყო მშობლებიდან. აი ეს ნიშნავს, რომ მიუხედავად იმისა, რომ თითქოს რაღაც არის რეგიონები, არ ჩანს აი ესე დაავადება ისე აქტიურად, შესაძლებელია გარკვეული წლების მერე ძალიან ესეთი საშიში ცვლილებები მოხდეს აი ამ თავის ტვინის და ამ ნერვული სისტემის როგორც ფუნქციონირებაში, ну თავისთავად მორფოლოგიაშიც, ხო? თქვენ რაც შეეხება თქვენს ინფრასტრუქტურას, როდესაც იკვლევთ ამ ყველაფერს, იყენებთ რაღაცა ტექნოლოგიებს, რაღაცა ტექნიკებს, დანადგარებს, რომ მაგივრსნათ აქეთკენ რა გაქვთ, მე მგონი ეს მიკროტომებია თუ ასები? ეს არის არა, მიკროტომი არის აი ეს. აჰა. ეს არის მიკროტომი, რომელშიც აი ესეთი ჩაყალიბებულ მასალას ჭრით, პარაფინში ჩაყალიბებულ მასალას და ну ეს არის ჩვეულებრივად ხდება ანათლების მიღება, რომელიცაც ვღებავთ მერე და ვაკვირდებით რაოდენობრივად აი ამ ნეირონებს და გლიურ უჯრედებს. ხოლო რაც შეეხება ამას, ეს არის ულტრატომი. ულტრატომის შემთხვევაში აქ ვღებულობთ ულტრათხელ ანათლებს, რომელიც უკვე ელექტრონული მიკროსკოპისთვის არის გამოსაყენებელი. ჩვენ როგორც ნახეთ საისის ლაბორატორიაში, როდესაც ჩვენ გვჭირდება ნიმუშები ელექტრონ მიკროსკოპიისათვის, გვჭირდება რომ ელექტრონებმა მოახერხონ მაშინ ტრანსმისიულად გავლა და ამიტომ გვჭირდება იყვნენ ძალიან თხელები. ძალიან თხელი არის კი და ამისთვის ჩვენ ახლა ამ შემთხვევაში ეს არის მინის დანა, მაგრამ გვაქვს კიდე ალმასის დანა, რომელიც გამოიყენება აი ნამდვილად როცა გვინდა მიღება მაქსიმალურიანი ხარისხის ანათლების, დიახ. და ну ეს ძალიან ეს ჩვენი ლაბორატორია არის ერთ-ერთი პირველი ლაბორატორია, რომელიც ულტრასტრუქტურას სწავლობდა და ელექტრონული მიკროსკოპი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელიც ესეთი ბიოლოგიური ანათლების ელექტრონული მიკროსკოპით შესწავლა ხდებოდა აქ ჩვენს ლაბორატორიაში. თუ გაქვთ სურათებიც, დაგვანახოთ მერე თქვენი ჩვენ დაგანახებთ კი, რომელიც ჩემის აზრით საკმაოდ ხარისხიანია. აი ეს არის მაგალითად თავის ტვინის ერთ-ერთი უბანი, რომელშიც ესეთი ძალიან კარგად ჩანს, აი ეს არის მიელინიანი აქსონები და მიელინის შრეებიც კი კარგად ჩანს, იმდენად კარგი გარჩევადობა არის აქ. აი მაგალითად აი თუ ავშთები, ესე იგი ჩვენ ასაც ხედავთ ამ ზოლებს, ესენი ძირითადად აი სულ მემბრანები არის. აი ნახეთ, აი აქ უფრო ესეთი კარგად ჩანს მიტოქონდრიები და სინაფსური ვეზიკულები. მიტოქონდრიები თავისი სინაფსური ვეზიკულებით, აი ეს არის ბირთვი. მიტოქონდრიები დიახ, ეს არის ბირთვი. აჰა, აქაც ხედავთ ჩვენ კიდევაც ქრომატინს. ხედავთ აგერ არის აი ეს შავი უბნები რაც ეს არის მაღალ კონდენსირებული ქრომატინი. ხოლო სადაც ჩვენ გვაქვს უფრო თეთრი ესეთი უფრო მეტად გამჭვირვალე, კი, ეუქრომატინი, რომელიც უფრო ხელმისაწვდომია და სადაც ხდება უფრო მეტი აქტიურობა სხვადასხვა ფერმენტებისა. აი მაგალითად ესეც არის აქსონი, სადაც ესეთი გადაჭრილი მიკრომილაკების ესეთი წერტილები არის.
ესეც თავის ტვინის უბნები არის. და აი მაგალითად როგორ ხდება, არის ისეთი უბნები, სადაც კარგად ჩანს დარღვევები, მაგალითად აი ეს ევაკუაცია. მთელი გალერეა გაქვთ, ესე იგი. ნუ ესეთი ძალიან ბევრი სურათი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გადაღებული და ნამუშევარი. და უკვე საინტერესო არის ის, რომ ეს ყველაფერი ხდება, ანუ სხვადასხვა დონეზე ვსწავლობთ ამ თავის ტვინს. კი, როგორ არის გამოხატული სიმპტომატურად, როგორ არის მორფოლოგიურად, აი უჯრედების დონეზე და უჯრედშიდა დონეზე ამის შემდეგ. ნუ თავისთავად გვაქვს კავშირი, რა თქმა უნდა, ბიოქიმიურ ლაბორატორიასთან, სადაც ესეთი ბიოქიმიური პროცესების შესწავლაც ხდება პარალელურად. აქვე უნდა თქვა, რომ აი აქტიურად ვარ ჩართული კიდევ ესეთ საერთაშორისო ასეთ აქტივობებში. მაგალითად, აი ადამიანში მიკროელემენტების საერთაშორისო საზოგადოებასთან გვაქვს ესეთი ახლო კომუნიკაცია და კონფერენციებსაც ვესწრებით, რათა ნუ აი თანამედროვე ამ პროცესების მუდმივად ვიყოთ ამ კურსში და ნუ ჩვენი კვლევებიც გავაცნოთ საერთაშორისო საზოგადოებასაც. ყველაზე მაგარია ის, რომ თქვენ, ასე ვთქვათ, ჩვენაც ნახეთ ჯერჯერობით ბეიტაშვილის ცენტრში, აქ არის ისევე დაწყებული ყველაზე საბაზისო გენომური დონიდან, შემდეგ უკვე გვაქვს უჯრედულ დონეზე ელექტროფიზიოლოგიით, ფლუორესცენტული მიკროსკოპით, თუ უშუალოდ იგივე ელექტრონული მიკროსკოპით და უჯრედული ბიოლოგიის, მორფოლოგიის ნაწილშიც, სადაც თქვენ ხართ. შემდეგ გვაქვს კიდე მაქამდეც კინეტიკა, გვაქვს მოლეკულური ბიოლოგია და ზემოთ ავდივართ უკვე ქცევით ნაწილშიც. ეს ფაქტი, რომ ეს ყველაფერი არის ერთად სინთეზირებული ერთად ძალიან მაგარი არის და იძლევა საშუალებას, რომ აქ იყოს სრული ციკლი სამეცნიერო კვლევებისა, თითოეულ სხვადასხვა დონეზე. სხვადასხვა დონეზე, კი, და ეს ერთმანეთთან ეს კავშირი ძალიან აუცილებელი არის. რომ აი თქვათ რაღაცა ჯერთი აქ როდესაც გვაქვს სემინარებიც, ხო, ამ დროსაც რაღაც ისეთი იბადება ხოლმე ახალი იდეები, ერთობრივი. იმიტომ რომ ვიღაცას იქცევაში შეუძლია თავისი სიტყვა თქვას, ვიღაცას მორფოლოგიაში და ნუ ასე შემდეგ. ეს არის Society of Neuroscience გამოფენიდან. ხო, ძალიან საყვარელია. ეს აქაური მასკოტები. რომლებიც უზრუნველყოფენ კარგ კვლევების პროცესს.